ვისაც ძვალსახსროლი სისტემა აწუხებს, დამეთანხმებით, რომ დადგება მომენტი, როცა აღარანაირი გამაყუჩებელი უკვე აღარ აყუჩებს. ნუ მერე ჰორმონებზეც გადაყავთ, რა თქმა უნდა, და ბოლოს ოპერაცია, იმიტომ რომ მე ინდომეტაცინებით დავიწყე 20 წლის ასაკში და მახსოვს ერთხელ ვოლტარენი რო გავიკეთე 10 ნემსი. ისევე ისე ვდება როგორც მანამდე ვიდევი, ოღონდ დამატებით წონაც ისეთი შეტევა მქონდა, რომ მგელივით ყმოდი. ეს არ უნდა ძვალსახსროლიან სისტემას. ვიმეორებ, გამაყუჩებელი იმუშავებს მანამ, სანამ გარკვეული რესურსი კიდევ ორგანიზმს გააჩნია. აი, როცა უკვე სასახსრე სითხე ვაშრა აღარ არის. ხრტილოვანი ქსოვილი გაიცვითა, ძვალი ძვალზე დაჯდა, რას გააყუჩებს ძვალი ძვალს რო ეხახუნება, არ არსებობს. ამიტომ გინდათ რომ ეს ტკივილი წავიდეს. ის გზა უნდა გაიაროთ, რასაც ეს სისტემა ითხოვს. წმენდებით ჯერ, მერე ხონდროიტინით ხრტილოვანი ქსოვილი ავაშენოთ, ჰიალურონით სასახსრე სითხე შევქნათ, კოლაგენით ყველაფერი თავის ადგილზე დაჯდება და ტკივილი წავა.